მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ოქროს ბორბალი. ასე თემაზე და რა თემაზე? მოდით რა მოვიფიქროთ ახლა, რა თემაზე გავშალოთ ჩვენ ტარო. ერთ ორ კვირაზე. როგორ ხედავს ორ კვირას თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. Როგორ ხედავს ორ კვირას? Ჯერ განვიხილოთ პირველი კვირა, შემდეგ მეორე კვირა. Რა მოდის პირველ კვირაში და მეორე კვირაში რა? Როგორ გაგრძელდება ეს სიტუაციები, ხო? ნახოთ, დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვინც აპირებთ რამეს, უახლოეს აი ამ ორ კვირაში. რასაც აპირებთ, ნახოთ. პირველი კვირა. 1-დან 7 დღის ჩათვლით, ნახოთ. 1-დან 7 დღის ჩათვლით, აქ ჩანს ტუზის ტუზის მონეტები. პირველი კვირა, რა საინტერესოა? პირველ კვირას 1-დან 7 დღემდე ჩანს რაღაც ფინანსური გამართლება, დიდი სიხარული. და ამასთან დაკავშირებით თქვენი აქტივობა. აბა ნახოთ 1. Aha, ეს იგი, თქვენ ნახეთ, თქვენი ბედის წინააღმდეგ მიდიხართ. Აქ ჩანს თქვენი ემოციები, თქვენი მიზანდასახულობა. რატომ აკეთებთ ამას? ბედით რაც მოდის, ხო? აი თითქოს რაღაც ზურგს აქცევთ, ეწინააღმდეგებით, ხელს უშლით. გინდათ რომ დაახვედროთ რაღაცა, გინდათ კი არა და აი ესე ხდება, რაღაცას ახვედრებთ რაღაც საწინააღმდეგოს, ვერ ხედავთ. Მე ვფიქრობ, რომ რაღაცა პერსპექტივას თქვენ ზურგს აქცევთ. პერსპექტივას ვერ ამჩნევთ. პერსპექტივა, მოდით ნახოთ, აბა რა პერსპექტივა ჩანს თქვენთვის? რა პერსპექტივა ჩანს თქვენთვის? იქნებ შეიცვალოთ მიმართულება? იმიტომ რომ ტარო ჩვენ ასე გვაფრთხილებს, ხო? გვაფრთხილებს, როგორც უნდა მოვიქცეთ, ნახოთ. Perspectiva, da, am avut perspectiva, scrianis kvertxebi. Ეს არის პერსპექტივა, უბრალოდ თქვენ რაღაცნაირად ზურგს აქცევთ. Rato. Ai. А, гертულებად, რთულად უყურებთ აი ამ სიტუაციას. Თითქოს ფიქრობთ, რომ არა, თქვენი ადგილი იქ არ არის. რაღაცნაირად ვერ ბედავთ. ემოციებია ჩართული აქ. Ნაბიჯს დგავთ, მაგრამ თან ზურგს აქცევ, თან გინდათ ისევ იქ მისვლა. ნახოთ აბა რას გირჩევთ ტარო, რას გირჩევთ ტარო. თქვენ შეგიძლიათ დამშვიდეთ, დაწყნარდეთ და უბრალოდ დაელოდოთ მოვლენებს, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიტუაცია. თქვენია. თქვენ გელოდება და რაღაცას მოგიტანთ კარგს. არ უნდა ამას ბევრი გადაწყვეტა და ბევრი ფიქრი. Თქვენ გაძლიერებული ჩახართ ამ სიტუაციაში, კვერთხების პაჟი, როგორც ესეთი ამოხედით. კვერთხების პაჟი, კი ბატონო, სამყაროც გიწყობთ ხელს, ღვთისმადლიც მოდის, მიზნის მიღწევაც ჩანს, სურვილებიც არის. მაგრამ არის რაღაც ერთი თვისება გაქვთ, რაც გეწინააღმდეგებათ, იცით? აი ბედნიერად ყოფნაში თითქოს აფუჭებს თქვენი ხასიათის ერთი რაღაცა თვისება. იმისათვის, რომ ბედნიერება შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში. რა არის ეს? ეს თქვენ გეცოდინებათ. თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის თქვენი ხასიათი. Რაღაცა ბედნიერებას, რაღაცა პერსპექტივას უნდა შემოსვლა და ხელს უშლით თქვენ თქვენი ხასიათით. შემთხვევით ხომ არ არის ეს თქვენი ხასიათი? ძალიან ისეთი სიმკაცრე, სიფიცხე და ცოტა დაუნდობლობაც. პირდაპირობა, დაუნდობლობა არა, უფრო პირდაპირობა. პირდაპირობა არავის არ უყვარს. Არავის არ უყვარს. დიპლომატია, კი ბატონო, დიპლომატია არის გადასარევი და ყველას უნდა შეეძლოს დიპლომატია. პირდაპირ ესევე სიმართლის თქმა არ შეიძლება. აბა ნახოთ ერთი, აი ამ ინფორმაციით, თუ თქვენ შეიცვლით თქვენს კურსს,
თქვენს მიმართულებას. Როგორ რას რა ბედნიერებაში აღმოჩნდებით? Აი ნახეთ. Აი ამ ბედნიერებაში აღმოჩნდებით. Თქვენს გვერდით ჩანს თქვენი მეწყვილე, ჩანხართ სიყვარულში, რომანტიკულ ურთიერთობაში. Ხო გესმით, აი თქვენთან უკვე ძალიან ისე თამამად მოდის თქვენი პარტნიორიც, თქვენთან ურთიერთობა უნდა და ასე შემდეგ. Da, რაც შეეხება მანამდე კი ძალიან ისეთი ჩანს რაღაცა სიხისტე, აი თქვენი ხასიათი, აი ხმალამოღებული, დაფიქრებული და უკან დახეული, გესმით? Უკან რო იხევს ადამიანი და თან ნაბიჯს რო ვერ დგას. Თუ თქვენ შეიცვლით თქვენს ხასიათს მთლიანად, ნუ მთლიანად ეხლა როგორ ძალიან ძნელია მოზრდილი ადამიანის შეცვლა. Magram, იცით რა არის შეცდომებზე ჩვენ ვსწავლობთ. Შეცდომებზე ადამიანები იცვლებიან დამიჯერეთ, განსაცდელები ცვლის ადამიანებს საუკეთესოდ. Განსაცდელი ავადმყოფობა ცვლის ადამიანის ხასიათს. Ეს არის ერთგვარი გაკვეთილი ყოველი განსაცდელი. Პირდაპირ სამყარო მიგვანიშნებს ჩვენ რომ აი შენ ადამიანო სწორად არ იქცევი და მე შენ გიგზავნი აი ამ განსაცდელს. Მე შენ გიგზავნი ამ ავადმყოფობას, იმიტომ რომ შენ რაღაცას დაფიქრდე და შენ რომ აცდე ძალიან ცუდ რამეს და იარო სწორი გზით. Ამ შემთხვევაში ჩანს ის განსაცდელები, რასაც თქვენ თვითონ იქმნით თქვენ ცხოვრებაში. Da, იმედია რომ აი ეს ინფორმაცია იმოქმედებს თქვენზე. Da, ჩანხართ აი ასე მშვიდობიანად. Ეს რაც შეეხება პირველ კვირას, 1-დან 7 დღემდე. 1-დან 7 დღემდე. Ну, ამისი ტენდენცია ყოველ შემთხვევაში, რომ აი ესე განვითარდეს ეს მოვლენები. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Რა თქმა უნდა, ეხლა ყველაზე ეს არ რეზონირდება, რამდენადაც თქვენ ხართ თითქმის უკვე 16000 ადამიანი. Აი აქ ჩანხართ თქვენ 6-იანის კვერთხებში. ექვსიანის კვერთხები ეს არის თქვენს პირად საკითხებში გამარჯვებული. ტრიუმფალური სვლა ჩანს. Ან პირადი საკითხებია, ან რაღაცა საკითხია. Ან რაღაცა საკითხი, რომელიც გადაწყდება მეორე კვირას სათქვენოდ, თქვენი ბედნიერებისთვის. უმაღლეს დონეზე, ძალიან კარგად. თქვენს ცხოვრებაში ჩანს აი ესეთი ქურუმი ქალი. Ქურუმი ქალი ეს არის ну, არ ვიცი, ან ნათელმხილველია, ან აი ესე მენტალურად განვითარებული ადამიანი, რომელიც ხედავს, ან ყავაში იყურება, ან ტაროს შლის. Ну, რაღაცა მენტალური რაღაცა ესეთი ექსტრასენსორული ნიჭით ადამიანი. საკმაოდ თავშეკავებული. ცივი გონებით მოაზროვნე. Და შეიძლება თლიანად ასე თუ თქვენ ხართ ეს, თუ გეცნობათ აი ეს თქვენ ხართ, მაშინ თქვენ გელოდებათ დიდი სიხარული. ტრიუმფალური სვლა მინდა გითხრათ, აი ტრიუმფალური სვლა. Ან თქვენს ცხოვრებაში ეს პიროვნება. აი პიროვნება, რომელიც მოაგებებს აი რაღაც ესე ცხენს. Ну, რა თქმა უნდა, ეს გადატანით ნიშნულობით პიროვნება, რომელსაც მოსწონხართ, რომელსაც უნდიხართ და ის გეტყვით თავის ფიქრებს, თავის გზნობებს გაგიმხელთ თქვენ. ეს ქალბატონისთვის და რაც შეეხება მამაკაცებს, მამაკაცებო, თქვენთან გამოჩნდება აი ეს ქალბატონი, რომელიც ფარულად გეხმარებათ, ფარულად სურს, რომ თქვენ იყოთ კარგად. ის არამჟღავნებს თავის გზნობებს თქვენს მიმართ, იმიტომ რომ ძალიან თავშეკავებულია. Ამ ქალბატონს თავისი წარსული აქვს ისეთი, რომლის გახსენებითაც კი ეს ადამიანი ძალიან ითრგუნება, ძალიან დაკომპლექსებულია ეს ქალბატონი და საერთოდ შეცვალა თავისი ცხოვრება, მინდა გითხრათ, და ძალიან ძნელია ამ ქალბატონთან რამე საერთო ენის გამონახვა, თუ თქვენ მოგწონთ ეს ქალი. მამაკაცებო, ეს თქვენს გასაგონად. Ძნელია. Ну, რაღაცნაირად გასაღები უნდა მოარგოთ. Машин უნდა ეცადოთ ყოველ შემთხვევაში, ჩაწვდეთ მის ხასიათს. Ისუათად იცინის. Არის უფრო მეტად სერიოზული და დაფიქრებული.
Am calvatons care își uzi leorom gazare bine magar gat aramartot cuen aramet nebismiers magram ai mama gatski es tutare os ertuleba ertuli ikne bam calvatonis sutkat gageba da gaxna mici xasiatis. Meore kviras moklet rogor vkhedavt tkvens meore kviras. Kalbatonebistvis da mamakatsebistvis. Ak chan samqaro shezevna da samqarodan dakhmareba. Uf. Amkhela gamarjvebebi chans nakhet rogori tsetskhovani nishania. Pirdapir tsmena, imedi, nabiji. Katsebo gansakutrebit tkventvis ari, itoro mamakatsia gamosakhuli ak. Gansakutrebit tkventvis. Da, am văzut calbatonebistvis. Calbaton, iseu mama katsebistvis am ovit. Moglet, mama katseb ძალიან umartlept meore kviraši. Mama katsebo, tkvenši gaiguizeb siqvaruli. Nakhet otsnebaši khart. Ai, otsnebaši. Otsnebaši khart konkretul pirovnebaze. Gepi krebat masse, gibaton oare. Kvertkhebis tuzi, gindat mastan, urtiertoba. Apoi vnahot erti kalbatonebze ra amova. Meore kviraši. Moklet gazapkhuli dzalaši shedis. Gazapkhulis moslasan ertat gznobebits iguizebs. Buneba iguizebs. Vnahot. Akamovida kalbatonebistvis. Kalbatonebi molodinis rejimshi arian da kalbatonebistvis aris zalyan iseti akhali periodi, akhali etapi iqveba. Kalbatonebis chovrebashits es ikneba urtiertobis aghdgena, ojakhis aghdgena, partneris dabruneba. Partneris dabruneba meore kviraši. Pirveli kvirats ariqo tsudi, anu ese igi taro ishleba or kvirazze, pirveli da meore kvira. Tkveni aktivoba chans, tkveni aktivoba, tkveni nabijebi da tkveni partneris dabruneba urtiertobis aghdgena meore kviraši, ai ese. Da zogadat ekhla vnakhot, ai es ori kvira, ertidan 14 dghis chatvlit. Samparodan rogor chans taro rogor khedas taro amor kviras nakhot survilebis asruleba kalbatonebistvis da agretve mamakatsebistvisats rats iqo tsarsulshi tsarsulshi rcheba mamakatsebi gazlierebuli chanan da kalebits aranaglebat. Amagatsebi rogoz imperatori ise chanan, imperatorulat, kholo kalbatonebi upro siqvarulshi. Siqvarul zelodebian. Ai eseti chans, uakhloesi 14 dghe. Pirveli da meore kvira. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, moglet ganvikhilet gazapkhulis pirveli nakhevari, titkmis. Didi madloba rom iqavit chemtan ertat. Share-pasit video, da like-et, moizonet, titlul tkveni like-i, moizonebari, umnishnulovanesi, chem-tvis, tkven-tvis, darosvis, darosarkhis, tsarmateba, ganvitarebistvis. Ratshe ekheba mat visats, mogesurobat personalurat aros gashla, shegizliat damirekot, damimesijot, davtkvat dro sati da tkven-tvis gavshalot taro tkvensave shegitkhvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Și gaxenep chems telefonis numers 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damireke damimesijet da vtkvat ro saati da tkventis gavshalot taro. Tkvensave shegitkhvebze. Tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamrteloba, bedinierebe, kargatqopna da vtis shezevna khonodet. Momoval shekhvetramde.